გამარჯობა ჩემო კარგებო, პიანინოს ყიდვის დროს აუცილებელია შემოსწეს პიანინო, რომ არ იყოს დარჩილული. ხშირად დარჩილულია ხოლმე ჩემო კარგებო, აი კლავიატურის ქვემოთ აქ არის პატარა პადოშკები, აი ეს პადოშკები ქვია ამას, რომელიც იჭმევა, პატარა მწვანე ბაღუდებისგან შედგება, ასევე იჭმევა ჩემო კარგებო, აი ეს ჩაქუჩები რაც არის აგერ იჭმევა, აგერ პატარა მაუდები აქ აგერ წითლები, აი მაუდებს ჩამს. დაძენძილი არ უნდა იყოს ზემოდან, არ უნდა იყოს შეჭმული ჩემო კარგებო, თორე სხვა შემთხვევაში არა უკვე პიანინო დარჩილულია, კი აღმოიფხვრება ჩხრილი, მაგრამ რესტავრაცია მაინც შეემჩნევა ჩემო კარგებო, დაგვირეკეთ, ვისაც შემოწმება გინდათ პიანინის იარი ყიდოთ რო არ შეამოწმოთ და პირველ რიგში უნდა შეამოწმოთ აი ეს ვერბილები, მიჭიდებულები არ იყოს, ხშირად მიჭედებულია, არის რომ აი ეგ დეკა, აქ ეს გახლავთ დეკა, აი დეკა გამზარული არ უნდა იყოს, უკანა დეკა, უკანა მხარე არის ეს, ბზარები არ უნდა გქონდეს, აქ სადაც ბზარები აქვს ხოლმე, არ უნდა გქონდეს, მთლიანი უნდა იყოს. ისე რომ დაგვირეკეთ 571 51 23 41. ასევე ჩვენ ვაწყობთ აწყობას თანამედროვე კამერტოლით 440 441-ზე. ახლა აგერ გავაწყობ პიანინოს, რომ მე თეთრად შერებილია ჩემს მიერ. დაგვირეკეთ. მოგემსახურებით სრულიად. ასევე ვაწარმოებთ გადაზიდვას უსაფრთხოდ. 571 51 23.